Քութայիսի տուրիզմის ცენტრს დღეს არა ტურისტები, არამედ ჟურნალისტები სტუმრობდნენ. ჟურნალისტიკის დღესთან დაკავშირებით გამართულ მიღებაზე ტურიზმის ცენტრის მიერ გამოშვებული არტ-რუკისა და ბუკლეტის პრეზენტაცია შედგა. Ჩვენ სანახალაქელებს ჟურნალისტებს მივილოცეთ დღეს ქართული ჟურნალისტიკის დღე, ასევე გავაკეთეთ ქუთაისის ახალი არტ-რუკის პრეზენტაცია. ჩამოსულები არიან ავტორები, ქალბატონი ელენე მელქაძე და ბატონ დავით ტურაშვილი, მადლობა სულთით კიდევ ერთხელ მათ ასეთი კარგი სამუშაოსათვის. დარწმუნებული ვარ, რომ ეს რუკა იქნება ჩვენი სავიზიტო ბარათი, ჩვენი ქალაქის როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ჟურნალისტიკის დღე მიულოცეთ დღეს ქუთაისში მოღვაწე და არა მარტო ქუთაისში მოღვაწე ჟურნალისტებს, ასევე თქვენ გილოცავთ ჟურნალისტიკის დღეს, ტელეკომპანია რიონს ულოცავ ამ ლამაზ დღეს, გისურვებთ წარმატებებს, ინსვლას და ყოველივე კარგს. ჩვენ ერთად ვემსახურებით ამ ქალაქს და ამ ქვეყანას, ასე რომ ერთად ხელიხელ ჩაკიდებული ვაკეთოთ საერთო საქმე. არტ-რუკა მხატვარმა ელენე მელქაძემ შექმნა, ხოლო ტექსტის სიყვარულის დედაქალაქი ავტორი დავით ტურაშვილია. მწერალი მკითხველს მოუთხრობს იმის შესახებ, თუ რატომ არის ქუთაისი მიმზიდველი. ქუთაისი მას არ უყვარს, ვინც არ იცის ქუთაისის, ანუ შევეცადე, რომ აი მომეყოლა მთავარი და განსაკუთრებული და ძალიან დამეხმარა ელენე მელქაძე, ვინც შექმნა ქუთაისის რუკა. თვითონ რუკა ისე მომეწონა, აი როგორც დაინახა მან ქუთაისს, რუკამაც მიკარნახა გარკვეულწილად ეს ტექსტი და ყველაზე მთავარი რაც მიკარნახა, ეს იყო ქუთაისის ისტორია. რამაც მიკარნახა ამ ტექსტის შექმნა და ყველაფერი, ეს არის მისი კულტურა, მისი კინო, მისი თეატრი, ლიტერატურა, ყველაფერი ერთად. რთული ამბავი, რთული იყო, იმიტომ რომ პატარა ტექსტში რომ მოყვე 3500 წლის ისტორია ძალიან ძნელია, მაგრამ შევეცადე და ძალიან მიხარია, რომ ადამიანებს მოწონთ. სხვაში თბილისში წაიკითხა ერთმა ქუთაისელმა და იყო გადარეული სიხარულში და რა კაი ქალაქში დაბადებულო, ქუთაისში დაბადებულო. ძალიან დიდი პატივი იყო ამ პროექტში მონაწილეობის მიღება, მაგრამ ამავდროულად ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო გადმომეცა ამ უძველესი ქალაქის სილამაზე და თავისებური ხასიათი. ეს არის ბუკლეტი ქუთაისის შესახებ, სადაც ნახავთ ყველაფერს ამ ქალაქის შესახებ, დაწყებული არგონავტებით, დამთავრებული 19 საუკუნის და უახლეს ისტორიით, ახალი პარლამენტის შენობის ჩათვლით. ეს არის საოცარი წიგნი, სადაც ყველა აქცენტი არის გაკეთებული იმ ყველა მნიშვნელოვანი ნაწილის შესახებ, რაც ამ ქალაქს გააჩნია და დათომ ძალიან სწორად შეძლო თვითონ ამ ქალაქის სულის გადმოცემა. შევარჩიეთ არა ქუთაისელი ავტორები, არც დათო და არც ელენე, და გვინდა და დაენახა სტუმარიერს, როგორი იყო ქუთაისი. დავაცანით რამოდენიმე დღეში ქალაქი, გადმოვეცით ჩვენი კოლორიტი, ჩვენი თავისებურები და ხატვარმა ელენე მელქაძემ თავისი შეხედულების შეგვექმნა არტ-რუკა, რაც დატანილი არის ქალაქის ღირსშესანიშნავი ადგილები, რომლებიც საინტერესო არის ტურისტებისთვის. მეოთხე ხელისუფლების წარმომადგენლები პროფესიულ სირთულეებსა და იმ პასუხისმგებლობაზე საუბრობენ, რომელიც საზოგადოების წინაშე მედიას ეკისრება. პრეზენტაცია ნამდვილად ძალიან სასიამოვნო იყო, ეს ბუკლეტიც, ეს არაჩვეულებრივი მხატვრობაც, საჩუქრებით და ყველაფერი, ეს რო ჟურნალისტიკის დღესთან დაკავშირებით მოხდა, ძალიან სასიამოვნო იყო. და რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დიდი სენტენციები არ მაწუხებს, მართალი კითხრათ, ახალი წლის და აღდგომის გარდა რაღაც დღეებზე, მაგრამ ალბათ ჩვენ ჟურნალისტებმა მაინც კიდევ ერთხელ ამ დღეს უნდა დავფიქრდეთ, რამდენად სწორად ვაკეთებ ჩვენ საქმეს, ის რო ჩვენთვის და ჩვენი პასუხისგებლობა რამდენად დიდი ადამიანების, მოქალაქეების მიმართ, რომ ჩვენ პირველ რიგში იმას, რასაც ვაკეთებთ, ვაკეთებთ ჩვეულებრივი ადამიანებისთვის. ჟურნალისტიკის დღესთან დაკავშირებით გამართული ღონისძიების დასასრულს ტორტი გაეჭრა.